ოფსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი მორი გიმნასტომარი უნიჭერესი გოგონა მომღერალი სოფო ბათილაშვილი მოგეხსენებათ 28 ივნის 20-ზე სპორტის სასახლეში გამართება მის სოლო კონცერტი ღონისძიებას ბრავო რეკორდსი და რუსთავი 2 წარმოგიდგენს სწორედ ბრავოში იწერება მხოლოდ ქართულის პირველი სეზონის გამარჯვებულის სადებიუტო ალბომი რომლის პრეზენტაციაც არის ასევე ამ კონცერტზე დაგეგმილი და რადიო პარტნიორი ამ კონცერტის გახავთ რადიო არდაიდარდო რომლის Tomaris dress gakhlavt chveni sopo. Mogesalmebi sopo, sagamshtobis, gagimarjos. Rogor khar, rogor ganqobaze khar, madi kvetkhari. Zalian mshvid memgoni. Nu mshvidoba tavistavat srulia sakartvelos unda usurot. Stilo, no shevinarchuno simshvido qolo shemtkhovas. Gasagebia. Karge gvestomre da me rogor tsvitsi dress chveni gadatsevis farglebshi ori simghera da premierdeba. Shenis sesrulebit da rogor tsqe agonishnat esege 28-shi. არის კონცერტი, შენი სოლო კონცერტი და როგორ ვემზადებით და ნუ აქვე ვისაუბროთ იმ ალბომზე. რომლის ასევე პრეზენტაცია მოხდება ამ კონცერტზე. ეს ალბომი დასრულებულია უკვე, რომელზეც საუბრობდი. და აგი აქვს. მოდი გვაჩვენე. იცი რა არის გარდა იმისა რომ ახლა ჩვენ გვისმენენ, ასე გვიყურებენ Facebook გვერდზე და შეგვიძლია ვაჩვენოთ. აბასად ვაჩვენო რომ მოდი. აჰა. კარგია, კარგი, შეიძლება მესვა, ხო? შენი საჩუქარია. ვაიმე, დიდი მადლობა. და აქვე 28 კონცერტის მეტი 28-ის კონცერტის ბილეთებით საჩუქრა ჩვენგან. იმედია გეცლება. დიდი მადლობა. კი, აუცილებლად მოვიცხე, სხვათა შორის 28-ში არის ჩემი პატარა დაბადების დღე, 3 წელი ხდება. ესე დღის განმავლობაში აღნიშნავ თიუბილეს და შემდეგ უკვე შემიძლია ესე გრანდიოზულად დავასრულო 28 ივნისი შენი კონცერტით. მეც ასევე ძალიან გამიხარდა, მადლობა საჩუქრებისთვის. მადლობა ყურადღებისთვის, ის რომ გაგახსენდი, იმიტომ რომ გუშინ და გუშინ საკმაოდ ისეთი მძიმე დღეები იყო და კარგად აღნიშნეთ ის, რომ ვინარჩუნეთ სიმშვიდე და ნუ ჩვენი რადიო სახელწოდებიდან გამომდინარე ვცდილობთ რომ დროებით მაინც რაღაცა ცოტა სხვა ნოტაზე გადავრთოთ ჩვენი რადიო მსმენელები და იმედს ვიქონიებთ რომ ყველაფერი კარგად იქნება თავისთავად. იმედია. სოფო, როგორია ეს პოპულარულობა, ეს ყველაფერი? შენ რაღაცა აღმოჩენა ხარ, ჩვენი, არა მარტო ჩვენი და აი შენ შემთხვევაში აი რას გრძნობ? და შეგრძნება და ნუ თავისთავად აი მზადება როგორია ამ კონცერტისთვის და აი ეს ალბომი თავისთავად განვიხილოთ. აი მთელი სულით და გულით მიმდინარეობს რეპეტიციები, კიდევ და კიდევ მუშავდება იმ სიმღერების ის ვერსიები, რომლებიც თითქოს მოსინჯული გვაქვს მთელი ამ წლის განმავლობაში, მაგრამ მაინც რაღაც ახალი სხივები ემატება. კიდევ რაღაც ახალი სიმღერებიც იქნება, რომლებიც არ გაჟღერებულა არ სადაკამდე. დუეტებიც იქნება, ხო? მე როგორც ვიცი. კი, აუცილებლად იქნება მეტი დუეტი. ამ კონცერტზე 28-ში გარდა იმისა, რომ ანუ ამას ყვებოდი, რომ გარდა იმისა, რომ ექვსი სიმღერები შევა რაც ალბომშია. აი ეგ ახალი სიმღერებიც იქნება ბლომად ასე. ანუ რომელიც ალბომში არ არის შესული, გასაგები, ანუ იქ მოხდება ამ სიმღერების ასე ვთქვათ დაპრემიერება, ხო? კი, კი, კი. ნამდვილად. იქნება დუეტებიც და რა ვიცი, ნახოთ აბა, კიდე რა იქნება. ესე იგი იქნება დუეტები, იქნება ახალი სიმღერის პრემიერები, ალბომს რაც შეეხება გაყიდვაში, ხო? ჯერ არა. ანუ ამ კონცერტის შემდეგ იქნება გაყიდვაში და შენ აი ზუსტად 28-ში რო დამთავრდება კონცერტი სპორტის სასახლის ფოიეში, შეიძლება მოსულ მსმენელს შეძენა, მეც იქ ვიქნები ახლომახლო კერატა. ანუ ხელის მოწერაც მოხდება, ხო? რაღაც ცერემონიალი ჩატარდება. სურვილის შემთხვევაში აუცილებლად მოუწერ ხელს მოსულ სტუმრებს. ძალიან კარგი. ესე იგი ალბომში არის შესული ჩვენ მსმენელებს შევახსენოთ 9 სიმღერა და ახლა რიგით 19 სიმღერა ჰერიო ბიჭებო მსურს გავაჟღერო შენი შესრულება. იმიტომ რომ ეს არის ჩემი სამოქალაქო პოზიცია მომხდარ ამბებთან დაკავშირებით და აუცილებლად მინდა რომ ჩვენი ხმა გადაედოს მაყურებელს რამდენიმე წუთით.